მოგეს ამ ბიტკორგებო. იმისათვის რომ ადვილად დაწეროთ პროფესიული უნარების ტესტები, რამდენიმე საკითხს უნდა მიაქციოთ ყურადღება. პირველ რიგში უნდა შეინარჩუნოთ სიმშვიდე. დრო განაწილოთ ეფექტურად. რაც ნიშნავს, რომ 44 დავალებისთვის გამოყოფილი 5 საათი განაწილოთ 2 ნაწილად. 3 საათ ნახევარი იმუშაოთ დავალებებზე, საათ ნახევარი დახარჯოთ გადათეთრებაში. ძალიან რთული დავალება გადადეთ, არ გადაყვეთ, ის დროს წაგართმევთ, დაიწყეთ ახალი. გამოტოვებულ დავალებაზე გადადეთ საჩივით. ტესტების კეთებას დავიწყებთ 2019 წლის პროფესიული უნარების პირველი ვარიანტის პირველი დავალებით. წავიკითხავ დავალებას, წავიკითხავ დავალების პასუხებს და ავხსნი, რომელი მათგანია სწორი და რომელი მცდარი და რატო. მაშასე, დავალება ნომერი პირველი. თვით შეფასება მე კონცეფციის ერთ-ერთ ძირითად ასპექტს წარმოადგენს და მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ადამიანის ქცევას. დამოკიდებულებებს საკუთარი წარმატებისა თუ წარუმატებლობის მიმართ. საკუთარი თავისადმი პოზიტიური მოლოდინი მნიშვნელოვნად ეხმარება მოსწავლეს წარმატებაზე ორიენტირებული მიზნებისა და მისი მიღწევების გზების დასახვაში. ჩამოთვლითაგან მასწავლებელს რომელი სტრატეგია დაეხმარება მოსწავლეს თვითშეფასების ამაღლებაში. ა. მასწავლებელი მოსწავლეებს აძლევს თანაბრად რთულ დავალებებს, რათა ყველამ თანასწორად იგრძნოს თავი. ეს პასუხი მცდარია, რადგან თანაბრად რთული დავალება სამი მოსწავლიდან ერთისთვის შეიძლება რთული იყოს, მეორისთვის მარტივი, მესამისთვის საშუალო. ამიტომ ასეთი დავალება მათ თანასწორად ვერ აგრძნობინებს თავს. ბ. მასწავლებელი მოსწავლის შეცდომაზე აკეთებს აქცენტს, ცდილობს გამოასწორებინოს და ამით თავდაჯერებულობა შეხმატოს მას. ეს პასუხი ცდარია, რადგან როდესაც მოსწავლეს შეცდომაზე მიუთითებ პირველივე შემთხვევაზე და გონია, რომ ამით ძალებს გამოასწორებ ან თავდაჯერებულობა შეხმატებ, საწინააღმდეგო საკეთებ, რადგან შეცდომებზე ხშირად აქცენტის გაკეთება თავდაჯერებულობას აკარგვინებს მოსწავლეს. მასწავლებელი მკაცრ მოთხოვნებს უყენებს, ამით ცდილობს მათ გააქტიურებას და შესაბამისად მათ შინაგანი ძალების მობილიზებას. პასუხი მცდარია, რადგან მკაცრი მოთხოვნების წაყენება მოსწავლეებისთვის არ ნიშნავს, რომ ისინი მაშინ გააქტიურდებიან და შინაგანი ძალების მობილიზებას მოახდენენ. დ. მასწავლებელი ცდილობს გამოავლინოს მოსწავლის ძლიერი მხარეები, დაანახოს ისინი თავად მოსწავლეს და სხვებს, რათა იგი უფრო თავდაჯერებული გახდეს. მასწავლებლის ასეთი ქცევა სწორედ ამაღლებს მოსწავლის თვითშეფასებას. ამიტომ ეს პასუხი არის ჭეშმარიტი.